თუ აზარტის მოყვარული ხართ და ადრენალინის მიღებაც გსურთ, მაშინ ბაკურიანს უნდა ესტუმროთ. ზამთრის კურორტზე დასვენება და გართობა ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია. ზამთრის კურორტზე ტურისტული სეზონი 20 დეკემბრიდან დაიწყო. ბაკურიანმა ამ პერიოდის განმავლობაში 25,000-მდე ტურისტს უმასპინძლა. აქედან 60% უცხოელი ვიზიტორია. ბაქოდან იყო ჩამოსული აზერბაიჯანის მოქალაქეები, იყვნენ ასევე იყვნენ სასუნხეთის მოქალაქეები, ასევე წეს უამრავი ტურისტი ჩამოვიდა რუსეთიდან და უკრაინიდან. ყველა ტრასატის წყობაში ასევე დაემატა სასირავთას დიდველს ერთი საბაგირო, რომელიც მთლიანად წვერამდე ადის. ბაკურიანში დამსვენებლების რაოდენობა გასულ წელთან შედარებით 30%-ით გაიზარდა. როგორც ჩამოსული სტუმრები აცხადებენ, უამრავ გასართობ საშუალებასთან ერთად არის საკითხები, რომლებიც დახვეწას საჭიროებს. ტურისტები არსებულ ფასებზეც საუბრობენ. ახალი ტრასებია გაკეთებული, ტრამვაი ჩაირთო, შავი ტრასა მუშაობს. ჩემი აზრით იმ ხარისხისთვის რაც არის ნორმალური ფასებია. თინეიჯერი ვარ, კარგი გერთობი, ბევრი ნაცნობია და რაც თავარია ტრასები მოვლილია და თოვლი არის. ამ ტრასაზე სიძვირე ნამდვილად არ არის. ტრასებზე არ არის არც ხელმონებზე, უბრალოდ კაფეებში ზოგიერთ კაფეში არის სიძვირე. ძალიან უსუსური მომსახურებაა და გამოუცდელობა და მაღალი ფასები. გასართობები და ფასები კაია. საბაგირო გვეძვირება ნამდვილად 3 ლარი. უნდა იყოს 1 ლარი, რომ ბავშვებმა თავისუფლად ისრან. მე ხა 3 ბავშვი მყავს და 100 ლარი მაინც გვიჭდება დღეში მარტო საბაგირო. გასართობის საშუალებებისა და სასტუმროების ფასები ბაკურიანის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულის განცხადებით გასულ წლებთან შედარებით არ შეცვლილა. დაკლება რამდენად შესაძლებელია ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს არის კერძო საკუთრება, თვითონ ადებენ ფასებს. ჩვენ ამასთან შეხება არ გვაქვს. ბაკურიანი ყოველდღე დამსვენებლების მოლოდინშია. ზამთრის კურორტზე ტურისტული სეზონის ხანგრძლივობა თოვლზეა დამოკიდებული.